მოგესალმებით მეგობრებო ყველას. დღევანდელ ვიდეოში ვითამაშებთ My League-ას PS საუკეთესო. ეს არის თამაში 24, რომელსაც ცვლილებები განხორციელდა. მე-15 წებლიან ადგილს გავშალდი, 13-ზე გახდა ვიდექი, 17-ზე ვიდექი გახსოვს. და ეხლა დავალ მე-14-ზე. ახლა დავალ მე-14-ზე. მე ახლა უნდა ლეგენდაზე თამაში და მოდი დავიწყოთ და საჯაროდებით აღარ მახსოვს. აა შევადიბებით, აუ, არა, არ თორე. გავინარახოთ. აუ, სულ მოვიზრდა მეგობრებო, კიდევ ართ მივეცი ჩემ ფეხბურთელს. მეგობრებო, ჰაზარდი მყავს. არ მიყიდია. მაი ლიგაში უბრალოდ დავაგდე რა, კუთვნებს რო კუთვნი რო ხატი, მაგრამ პენალტს რო არ ტანს. აი მანდ მომცა გავიარე ერთი ეტაპი. და აბა რა მოხდება ჩვენ ამ თამაშში? თუ არა გავალთ და მოშოდებით რობერტს, აუ რა ფინტებს აკეთებენ. ვაიმე, ვაიმე, ეს ქიმაჩია? აუ ქიმაჩი მიჭირს, არაფერი, არაფერი, გადავრჩით. ეხა ის მინდა რა. აბა, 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 აბა. პეპი. რა დაუგო პაბლო ფორნელსა მიიღო ვირჯილი. აუ არა, ბურთი გაცდომოდა მაინც, ბურთი აუ ეს შენდებინა მაინც. პაბლო ფორნელსი ეს რა რაღაც მომწონს. აბა, ლუკა, ლუკა. მოდიში, ლუკა რა. მესი შემეშალა. ნუ ვინც უყურებთ ბოლო სეზონს უყურებდით, ის ლუკა ამეკვიატა და სულ მახსოვს რომ მესის აქვს ბურთი. არა, არა, არ გამოვიდა ფინტები, ფინტები ვიცი მეგობრებო, მაგრამ გავცდები მეთქი რა ფინტები გარეშე. დამზარია მეგობრებო ჩემი მიკროფონი. მე მგონი ჯდება ჩემი მიკროფონი, რავი ესე მიჩვენა რომ დამზარიაო Android-ის სისტემა. აუ, არა, არა, ოპა, ჩავჩერით. ოპა, აუ, არა. მეგობრებო, თქვენ დროს გუნდი სულ ცუდად თამაშობ. თქვენ დროს გუნდი თამაშობ ძალიან ცუდად. აბა, აბა. გვარდიოლა. აუ, არა, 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 არა. არ გამოვიდა რაღაც უპირატესობა აქვს და შეიძლება წაგვართვან რა ბურთი, ეგრევე და არ გვინდა გოლი, არ გვინდა და ისევ იმ წყევ ადგილს დავუბრუნდეთ, რომელიც გვქონდა. გაყოლება არ გამომივა. თუ გამომივა? არა, ამას არა. როცა კარგ ადგილას არიან, მაგ დროს აძლევენ სხვას პასებს. აბა სოფიანი, სოფე, სოფო. მეგობრებო, მე ასე დავცილებ სოფოს. ვარ ჰერნანდეზი და არტური და არტურიტო. შეცდომა, შეცდომა, არ მინდა, არ მინდა შეცდომა. აბა, აბა. პეპ გვარდიოლა. ოპა, ცუდი, ცუდი, რაღაცა ჯარისკაში არიან ნახევარზე. უკვე ნახევარზე არიან ჩვენსაზე. მოვიდნენ მიწევაზე შევიდნენ და რა თქმა უნდა გვარი გადავარჩით. გავყოლოთ. აბა, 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 აბა. გასაყოლებელია, მაგრამ არ გამომივიდა ეს, ხო? არა, გამოვიდა, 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 გამოვიდა! არა, მესი რა გაწავიდა. მეგობრებო, დასრულდა პირველი ტაიმი, დაგიბრუნდებით მომდევნო ტაიმში. ნუ მეგობრებო, დავბრუნდით კასტოლო, ვბრუნდებით მეორე ტაიმით, კასტოლო შევცვალე ჰერნანდეზით, მოდიში, ჰალანდით შევცვალე. აბა, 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 გაყოლება, გთხოვ, ზუსტი, აუ. იმას რატო დარტყმა და მე მგონი აგვიღეს ჩაწოდება. აუ, ბაპე! ბაპე მეგობრებო თავი გაწია. რატო გაწია თავი არ ვიცი. შეშინდა ბურთი ის. რა ვიცი, ესეთი რამე ცხოვრებაში არ მომხდარა. ჩემ პესის ისტორიაში რაც ნათამაშები მაგრა. აუ არა, კიდე ჩამიწვეს. აღ უცნაურად წაიღო ხელი. და გაიბაგა იმ დროს. რომ ახლა შეტევაზე გადმოდიოდი. ნუ შეიძლება ანუ 1-0 დავასრულე, ან კაპიტანმა ფრედ ასრულეს თამაში. ან კიდე შეიძლება 2-0 დასრულდეს, როგორც ახლა არის. გაგებული თამაში იქნება. გადაყოლება, აუ მესი მაინც არ მიხდება. ალვარო ვალესი. მოდი მე ცოტა გაცივებული ვარ. არ შევიმჩნიოთ. გვარდიოლა, არტურიტო. გვარდიოლას არ წავთვი აბა რა, აბა რა. აქ რა გამოვა ეხა. აუ არა არა. მესი გაბრაზდა, მესი გაბრაზდა. ენცო ფერნანდეზი, რას რა თამაშობენ? ვაიმე აა არა არა. არა ბიჭო, არა რა, სულ არ შეიძლება თამაშის წაგება, სულ. რა ჩვენთან სულ ვაგებ თამაშს, რატომ არ იცი? რა მემჭირს თუ არა, აუ, კიდე ცუდი პასი. რა მემჭირს თუ არა, არ ვიცი. ჩვენთან სულ ვაგებ. რა ჯანდაბა მჭირს, მეც არ ვიცი. რა ჯანდაბა მჭირს. მეც არ ვიცი. აუ. აუ არა, აი და ისე რა ვაკავოთ? აბა გაყოლებაზე გავითამაშეთ ეხა. ტურამი, მბაპე, იგივე კილიანი. კილიანი. აუ არა რა არა რა. მაშინ უნდა დამერყალოთ ესაც ისად რომ მონოწუთები მდინა რომ 91 წუთია და როგორც ყოველთვის წავაგე. ვერა და ვერ მართვებ გუნდს, ვერა და ვერ მართვებ. ვირჯილ ვან დაიკი. გაყოლებაზე გვინდა. აუ ბიჭო, იქით რატომ მედიხარ? ეს რომ წაიქცა, წაიქცა. აუ რა. აუ ახლა გაყოლა. ეგრე შეგვიშერებინა რა. მე გოლს რო იტანდა. ხასა ხა. დასრულდა მეგობრებო. ჩვენი შეხვედრა მეორე ტაიმით. დაგებრუნდებით მეორე თამაშითაც, ოღონდ 27 წუთის დროს. ნუ მეორე თამაშს ვითამაშებთ ხო, მე მეორე თამაშს ვითამაშებთ ეხლა. ნუ მეგობრებო, გებრუნდებით მეორე თამაშით. არა, ჩემ ვიდეოში მეორე თამაში არ მითამაშია არასოდეს. ეხლა მოვხოლდო ჩემი არხი და მეორე თამაშსაც ვითამაშებთ აუცილებლად. ნუ მეგობრებო, აქ რა ხდება არც ვიცი. მე მგონი ქიმაჩია? უნდა მოვიგოთ მეგობრებო, აქ ესე რაღაც ხდება, უეჭველი ვიგეთ რა. უეჭველი უნდა მოვიგოთ. და დაიწყო პირველი ტაიმი. პეპე გვარდიოლა. ენცო? მესი? არა, ფრაუქენი! ფრაუქენი. არა, არა, რა უნდა დამერტყა რა. ცოტა მოვიქეცი. აი ეს ჩაუჭერი არა, ეს ჩაუჭერი. ამან უნაი ნუნეზი. ლუის რიოჯა, ახლა ისინი არიან. დაწოდებაზე. მიდი, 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 მესი, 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 აუ შემერთიტო. აუ არა, არა. მიდი რა, ძალიან მოგება გვინდა ამ თამაშში, უნდა რომ მოვიგოთ რა. აი ეგ რაღაცები ხდება, ხო, ქიმაჩია. არა, არა, ცოტა დაიწყო, ცოტა დაიწყო, ცოტა დაიწყო. აუ, არა, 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 არ უნდა წავაგო, არ შეიძლება წაგება. სულ არ უნდა წავაგოთ მეგობრებო, არ შეიძლება რა სულ წაგება თქვენთან. რა ხდება, რა ხდება? არ შეიძლება სულ წაგება, არ შეიძლება, არ შეიძლება. სულ როგორ უნდა ვაგებდი მეგობრებო, რა ხდება თქვენთან ახლა არ ვიცი რა ხდება. აა! ძლივს იმენა ესე ემილიანოს. არ შეიძლება ძმაო ასე თამაში. მე უთმორია. აუ, არა, არა, რას აკეთებ? კაცი, არა უნდა წავიდე. აუ. ერლინგ ჰალანდი? აუ. ძალიან კარგი იყო. პეპ გვარდიოლა. აუ, რა ხდება? სიმონ, ეხა არის მაგარი მეკარე, ეხა ხდებიან მაგარი მეკარეები რა. ეხა ხდებიან ესენი მაგარი მეკარეები. დაძაბული თამაში რაღაც მაგარი ის იყო რა. აუ, არა, ეს რა გავაკეთე. ხარ გამიტანო, მეორე შანსი არაა მერე თამაშის გაგრძელება. შანსი არაა თამაშის გაგრძელება, რომ მეგობრებო, თამაში ეს წავაგე წყეულ მე-15 ადგილს დავბრუნდები. არა. აუ, არა. აუ, არ შეიძლება ბიჭო, ასე არ შეიძლება, არ შეიძლება სულები და იგივე თქმა არ შეიძლება. სულ როგორ უნდა ვაგებე ამ წრეულ მატჩებს? სულ როგორ უნდა ვაგებდე ბიჭო? და მომწერებიც ნოლი მყავს, ყველა ნოლი მყავს. ჰაზარდი, არაფერი არ მოხდებოდა რა თქმა უნდა. აი, აი. 55 და რაღაც დრო გვაქვს ჩვენ. მერე კიდე მოდის. აუ არა ბიჭო, არა რა დასტა მეგობრებო. პირველი ტაიმი დაგებრუნდებით მომდევნო ტაიმში. მეგობრებო, დაბრუნდი მეორე ტაიმით. ჰაზარდი შევცვალე მბაპეთი. ვირჯილ ვან დაიკთან უნდა მახალ ორთაბრძოლა უნდა მოვიგოთ. არა რა, არა რა. და დაგდე. მოიგრე. არა რა. ვაიმე, ვაიმე, არა. აუ, ძალიან რთულია თამაში, ძალიან რთულია მარტო თამაში. ძალიან რთულია ლეგენდაზე თამაში, ძალიან რთული. კოქსონ ამას როგორ იგებ, გეხვეწები მითხარი რა. ამას როგორ იგებ, ბიჭო? როგორ იგებდი ამას? აა, მიდი. მიდი, მიდი. 63 წუთია. ანდრია ლანდა. რამაზანი. არაფერი არ გამოვა. ძალიან ცუდი გუნდი მყავს. ძალიან ცუდი გუნდი მყავს რა მეგობრებო. აუ, კარგით რა. აუ ბიჭო, ითხოვენ ესენი პასს და მერე რავინ არ არის, მერე არ თმევენ, სხვა ჩარჩუნდებიან მერე. აუ ბიჭო, აუ რა. ჩემი გუნდი მინდა რომ დავიბრუნო, ჩემი საყვარელი გუნდი. რომელიც მყავდა, ყოველთვის ვიგებდი მაგით თამაში. აუ, შანსი არა, მეგობრებო, მე-15-ზე დამარხ წრეულ ადგილას დავბრუნდები რა. და წრეულ ადგილას დავბრუნდები და ვეღარ გამოვადი იქამდე 3 30 თამაში. მოდი რა, ვთხოვთ რა, ვერ მოიგეთ რა. არაფერი მინდა, რა ბურთებს იღებ ეს მე რა. მოდი აბა. აუჩ. ეს მოჩეხავ ეხლა ბიჭი. გაჩერდი. ბიჭო, თავისუფლად ათამაშებია ყველგან, თავისუფლად. დასრულდა მეგობრებო, მე ერთი წუთი დამატა საჭირო. რა მოხდა? ოფსაიდი თამაში. რა გავაკეთო ბიჭო, რა ვქნა რა გინდა თუ დამთავრდა. მოვლით, დავბრუნდები ბრწყინვალ ადგილას ისე. ბრწყინვალ ადგილას ისე ვბრუნდები. ნახავ, მე რომ ვნახავ და მე დავამთავრებ ვიდეოს. თუ არ გადავრჩი. არა, იმ ბრწყინვალ ადგილას დავბრუნდი როგორც ყოველთვის. კარგად მეგობრებო, მომავალ. კარგად მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.